ეს კონდა ძალიან კარგი შეხვედრა ადგილობრივი მეწარმეები იყვნენ ახ წარმოდგენილი ბიზნესმენები ასევე ძალიან მსხვილი ბიზნესმენები იყვნენ ჩამოსული და ასე გაეცნენ ესე იგი ამ პროგრამის ამ პროექტის პრეზენტაციას ეს პროექტი არის მართლაც მე ვიტყოდი რომ ძალიან საინტერესო ვინაიდან ჩვენი მთავარი ყურადღება დღეს გადაგვაქვს უკვე რეგიონების განვითარებაზე ჩემი დავალებით თვეების განმავლობაში მუშაობდა რამდენიმე სამინისტრო ამ პროექტზე ჩვენ სრულად შევისწავლეთ დეტალურად შევისწავლეთ რეგიონებში არსებული პოტენციალი გარკვეულ რესურსების მარაგები და ეს პოტენციალი რომელიც არსებობს ყველა რეგიონში დავამუშავეთ ეს იქნება ტურიზმი სოფლის მეურნეობა სხვა რის წარმოების გაკეთება შეგვილია და მაჩინოთ ჩვენ დღეს მზად იმისთვის რომ დავიწყოთ რეგიონების განვითარება რეალურად დავიწყოთ რეალური საქმეების კეთება იმისთვის რომ რეგიონი გახდეს ძლიერი და როგორც კი აღნიშნე ეს არის პროექტი რომელიც მიზანს ისახავს რეგიონის გაძლიერებას რომელიც რა თქმა უნდა განაპირობებს ჩვენი ქვეყნის გაძლიერებას ასე რომ მე იმედი მაქვს რომ ამ პროექტში ჩაერთვებიან ბიზნესმენები ჩვენ მზად ვართ რომ ნებისმიერ სახის მხარდაჭერა გამოუცხადოთ და ასე ვთქვათ აღმოუჩინოთ მათ იქნება ეს ნაწილობრივი დაფინანსება ფინანსური დახმარება თუ სხვა ნებისმიერი თან დაფინანსება ასევე ასე ვთქვათ ქარხნების და კონების გადაცემა სიმბოლურ ფასად ანუ ის რაც გაწერილი არის პროგრამაში აწარმოს საქართველოს ამ პროგრამის ფარგლებში რა თქმა უნდა განხორციელდება რეგიონში ეს მნიშვნელოვანი პროექტები. მე მითხრათ რომ დღეს გამოიკვეთა აქ რომ ადგილზე არიან მეწარმეები, ფერმერები რომლებიც აწარმოებენ პროდუქციას, მაგრამ მათ აქვთ განვითარების საშუალება ჩვენ ამაში დავეხმარებით. ასევე ძალიან ბევრი ქარხანა, ფაბრიკა, ზოგადად ძალიან ბევრი საწარმოო ეს დაკეტილი, რომლის აღდგენა შეიძლება, ამის განვითარება შეიძლება. გამოიკვეთა რომ კარტოფილი შემოგვაქვს ჩვენ საქართველოში, რაც არის სირცხვი მიმაჩნია, ვინაიდან ასეთი მიწების შემთხვევაში ჩვენ უნდა ვაწარმოოთ ჩვენს პროდუქციას, ქართულ პროდუქციას. ჩვენი მთავარი დევიზი არის რომ რეგიონი გავხადოთ ძლიერი და ვაწარმოოთ ქართული პროდუქცია, ჩავანაცვლოთ იმპორტირებული დაბალხარისხიანი პროდუქცია ადგილობრივი წარმოებით. და რაც თავარი ექსპორტზე ორიენტირებული წარმოება განვითაროთ საქართველოში.